მეგობრებო, ახალი ვლოგის გადაღება და მოვედით სკოლაში. ეს არის სამშაბათი დღე. უკანა ეზოდან შეშლობის სწავლით და იქიდან შევდივართ. გამოვედით სკოლიდან, ძალიან კაი დღე გქონდა დღეს. ორივე გაკვეთილს დავესწარით და შექმებებით დავიმსახურეთ. ჩვენ ხო ორი პროფესორი გვყავს და პირველი შემოდის ხოლმე საათს ნახევარი გვიტარებს გაკვეთილს და მე ამ საათს ნახევრის მერე მეორე შემოდის და ამ პირველმა პროფესორმა მეორე რო შემოვიდა მაგას უთხრა ჩემზე რომ ესო ბუენა ალუმნაო თუ რაღაც ეგეთი უთხრა. სი, ეგრე უთხრა მეორე? ბუენა ალუმნაო კი? ხო რა, კარგი მოსწავლეაო რა. კარგი მოსწავლეაო და ძალიან გამიხარდა. დღეს ძალიან ცოტანი ვიყავით. ჩვენ ორნი ვიყავით და ერთი მაროკოელი ბიჭი იყო და ერთი უკრაინელი ქალი და მეორე გაკვეთილი რო დაიწყო, ხო გითხარით ისედაც რომ მეორე გაკვეთილზე ძალიან ცოტა რჩება ხოლმე თქო და ის მაროკოელი და უკრაინელი წავიდნენ და დავრჩით მე და პაატა და კი გვცხენოდა მარტო ჩვენ რო დავრჩით, ანუ მარტო ჩვენთვის რომ ჩაეტარებინა და პაატა მეუბნებოდა უთხარი რომ თუ უნდა წავალთო და ანუ შემთხვევა ეგეთი რაღაცის თქმა, იმიტომ რომ ჩემი აზრით იმას კი არ იფიქრებდა რომ მე მცემენ მაგით პატივსო, ჩემი აზრით იმას იფიქრებდა რომ ეზარებათ ახლა ამათო რა. მოსული იყო თან და უპატივცემულობა იქნებოდა ჩვენ წავსულიყავით, ან თუნდაც ეგ შეგვეთავაზებინა რომ წავალთო რა. ხო და მეთქი ანუ ერთი ფურცელი არის ხოლმე ყოველთვის განსახილველი რა მაგ საათნახევრის მანძილზე და მეთქი ორნი რო ვიქნებით შეიძლება ეს ერთი ფურცელი პირობითად 1 საათში განვიხილოთ და ნახევარი საათით ადრე გაგვიშვას ან რაღაც თქო, მაგრამ იმდენი ვიჭუკჭუკეთ რომ საათს ნახევარი მაინც დაგჭირდა და მაინც მთლიანი გაკვეთილი ჩაატარა რა და მე მგონი თვითონაც კმაყოფილი იყო. ამიტომ ხო, არ გაგვიცდა. დღეს რახან სახლში ვარ და ჯერ თან მეცადინეობის დაწყებაც მეზარება. მოგიყვებით ერთი იმედგაცრუების შესახებ, რომელიც მე თვითონ გავიჩალიჩე. ოღონდ ისეთი განსაკუთრებული არაფერია ახლა. გულის წყვეტა და ის რომ მქონოდა, მაგრამ მაინც ამ რაც გავიჩალიჩე, მე თვითონ გავიჩალიჩე და მოგიყვებით. მოკლედ გავარკვიე რაღაცა საიტების შესახებ, რომელზეც იდება ვაკანსიები. სადაც შეგიძლია გააგზავნო შენი CV, თუ დაინტერესდება დამსაქმებელი, რა თქმა უნდა, გამოგეხმაურება და დასაქმდები რა, როგორც ხდება ხოლმე. თუმცა გარკვევით მითხრეს, რომ აზრი არ აქვს CV-ს გაგზავნას, იმიტომ რომ ჯერ არ მაქვს ის საბუთი, რომლითაც ეს კომპანიები შეძლებენ ჩემს დასაქმებას და ჩემთან კონტრაქტის გაფორმებას. შესაბამისად, ეხლა რომ გავაგზავნო CV-ები, ეს იქნება დაკარგული დრო, იმიტომ რომ მათ მაინც არ შეუძლიათ ჩემთან კონტრაქტის გაფორმება და რომც მოვერგო მათ მოთხოვნებს პირობითად მქონდეს რაღაცა ის უნარჩვევები, რასაც ეძებენ, არ ფიზიკურად ვერ ამიყვანეს სამსახურში, იმიტომ რომ ეგ საბუთი არ მაქვს რა. ხო და, ლოგიკურია რომ არ აქვს აზრი რომ გააგზავნო. მაგრამ ანუ ვერ გავჩერდი ისე რა. მეთქი ანუ რაღაც ხო უნდა გავაკეთო, ესე გულხელდაკრეფილი ხო არ ვიქნები და ანუ რაღაცა ხო არ ჩამოვარდება და თავში ხო არ დამეცემა რომ ეს გავაკეთო, რაღაცა ხო უნდა მოვიმოქმედო მეთქი რა, ჩემი სამსახურის გამო და მიუხედავად იმისა რომ ეს ინფორმაცია მქონდა რომ ეს იქნებოდა ტყუილი დროის ხარჯვა, მაინც ავდექი და დავაგზავნე ეს ჩემი CV-ები, რა თქმა უნდა არავინ არ გამომეხმაურა. ყველგან ითხოვდნენ ესპანურს და მე ტყუილს ხო არ ჩავწერდი რომ ვიცი, მეთქი მივიდოდი და გამოჩნდებოდა რომ მაინც არ ვიცი და მითითებული მქონდა რომ ესპანური არ ვიცი, თუმცა მაინც ვაგზავნიდი ამ CV-ებს, რა თქმა უნდა არავინ არ დამიკავშირდა. და შემდეგ ეს მოხდა ალბათ 5-4 დღის წინ, სადღაც ეგრე. აი ძალიან ისე რეჟიმში ვიყავი რომ ვერ მოგიყევით და ამიტომ ეხლა რომ ნახეთ რომ ეხლა გიყვებით. და მომიგდო ერთი ვაკანსია, რომელიც ძალიან მომეწონა, გულწრფელად ძალიან მომეწონა. და არ ვიტყვი, მოდი მაინც თავში შევიკავებ რა სახის ვაკანსია იყო, მაგრამ ეგეთ სამსახურში მუშაობა მართლა ყოველთვის მინდოდა რა. ძალიან საინტერესო სამსახური არის და ეგეთ განსხვავებულ გამოცდილებებს სიამოვნებით გავუღებდი კარს, ასე ვთქვათ. ხო და მეთქი რა მაგარია რაღაცა გადავხედე და მართლაც ვაკმაყოფილებდი მაგ პირობებს, რაც გქონდათ წამოყენებული და თან ყველაზე მაგარი რაც იყო ესპანურის სწავლას არ ითხოვდნენ იმდენად, რამდენად ითხოვდნენ ინგლისურს. ხო და ვაიმე მეთქი, ანუ რატო გაჩნდა საერთოდ ეს
excitement-ი ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ხო ვიცი რომ ანუ ვერ მოხდება რა, ანუ კონტრაქტი ვერ გაფორმდება და რატო გამიხარდა და რატო ავცანცარდი და გადავირიე, მართლა არ ვიცი, მაგრამ სასწრაფოდ შევკარი ეს ჩემი CV, კიდე 1000 ჯერ გადავხედე, მეთქი ხო ყველაფერი მიწერია და რაღაც და გავაგზავნე. და ანუ იმდენად ვაკმაყოფილებდი მაგ პირობებს. რომ დამიკავშირდნენ, უბრალოდ მაგ CV-ში არ მქონდა მითითებული, რომ მე არ მაქვს ჯერჯერობით ეგ საბუთები. იმიტომ რომ ანუ არც გთხოვდნენ მითითებას რა. ხო და მეთქი იქნებ რაღაცა, არ ვიცი, რაღაცა ისეთია. ოკეი, დამიკავშირდნენ, კიოდი სიხარულისგან, ვაიმე, მეთქი ესენი იყო ისინი არიან. ყველაფერი ძალიან მოგვეწონაო, შენს ბექგრაუნდს გადავხედეთო, ზუსტად ის არის, რაც გვჭირდებაო, სოციალური ქსელი მქონდა მითითებული და მაგისთვისაც გადავხედავთ და ძალიან მოგვეწონაო. ერთადერთი პრობლემა არისო, ანუ სხვა ქვეყნიდან ხარ, როგორც ხედავთ აქო და გააქვსო ეგ საბუთიო, რომელთაც შენთან კონტრაქტს გავაფორმებთო? მაგას თუ დაგვიდასტურებ რო გვაქვს, გადავიდეთო უკვე გასაუბრებაზეო და დაგიბარებთო რა. ერთი კონკრეტული შენობა არის აქ სევიაში, სადაც ტარდებოდა გასაუბრება კონკრეტულ დღეს, კონკრეტულ საათზე. ყველა ერთად უნდა მივსულიყავით და ესე რიგრიგობით შევსულიყავით. მე რა თქმა უნდა ეს საბუთი არ მქონდა. და მივწერე რომ მეთქი არ მაქვს თქო. და უბრალოდ აი თქვენი ვაკანსია რომ ნახეთ ხო, უცვლელად მივწერე, ძალიან მომეწონა და აი ყოველთვის ძალიან მინდოდა მსგავს სამსახურში დასაქმება თქო რა. და უბრალოდ ხო რა, რო არისო მეთქი მითითებული რომ აუცილებელი არის ეგ რო გქონდეს, მაინც ვცადე მეთქი საქართველოს პასპორტი მაქვს, ჩვეულებრივი ქართული პასპორტი მეთქი, იმიტომ რომ პასპორტზეც მკითხეს მქონდა თუ არა, მეთქი კი რა თქმა უნდა მაქვს, ოღონდ ეს არის ქართული პასპორტი. და ნუ ეგ დოკუმენტი არ მაქვს სამწუხაროდ თქო და არაო სამწუხაროდო, ესე იგი გამოვიგლოვე ჩვეულებრივად, აი რა მინდოდა ხო? ყოფილიყავი ჩემთვის შვიდად წნარად, მაგრამ გავიჩალიჩე ჩვეულებრივად და რომ მივხვდი რომ ეხა მაგ საიტზე კიდე იქნებოდა და დაიდებოდა საომალოთაც ვაკანსიები, რომლებიც ძალიან მომეწონებოდა და მე უნდა გამეგზავნა ამ ჩემი მოუთმენელი ხასიათიდან გამომდინარე CV-ები და მე შეიძლება დამკავშირებოდნენ, მაგრამ მაგ საბუთზე რომ მივიდოდა საქმე მაინც იგნორი იქნებოდა. დავანებე წავშალე ეგ საიტი. აღარ შევსულვარ იმის მერე რა რამდენიმე დღე არ შევსულვარ და ეხლა ვეძებ ისეთ საიტებს, სადაც მაგ საბუთის გარეშეც შესაძლებელი არის სამსახურის დაწყება. გუშინ საკმაოდ ბევრი CV-ები გავაგზავნე, მივწერე ძალიან ბევრ დამსაქმებელსაც, თუმცა რას ვაკეთებ არასწორად ჯერჯერობით არ ვიცი რა. ერთი ადამიანი გამოვიდა მხოლოდ კონტაქტზე, რაღაცა კონკრეტული საქმე იყო და სამწუხაროდ ძალიან შორს ცხოვრობდა, ძალიან შორს ცხოვრობდა. 5 ტრანსპორტი უნდა გამომეცვალა, მე მგონი და იმდენად ძვირი დაჯდებოდა იმ ქალაქში საერთოდ გადასვლა, მაგ საქმის გაკეთება და მე უკან ჩემს ქალაქში დაბრუნება, რომ საერთოდ აზრი არ იქნებოდა რა, ეგ იქნებოდა სიგიჟე. ხო და დანარჩენი ჯერჯერობით არაფერი არ გამოჩენილა, თუმცა ვაგრძელებ დაკვირვებას. ამასობაში ასევე გეტყვით, რომ კიდე ერთი შანსი გამოჩნდა. წინაზე რო ვიყავი მისული, ჩემმა მასწავლებელმა, პროფესორმა ფერნანდო, პირველი რო ორი ხო ყავს ჩვენ რა, პირველ გაკვეთილს რო ატარებს და მეორეს რა, სხვადასხვა არიან და სხვადასხვა პროფესორები ატარებენ ამ ორ გაკვეთილს და პირველი მოვიდა ჩემთან გაკვეთილის დასრულების შემდეგ. და მომცა ესეთი თავახის ფურცელზე იყო მეილი, რომელიც მიწერეს ამ ჩემს პროფესორ ფერნანდოს. ხო და ნუ აი ამ დოკუმენტში ეწერა, რომ დაუკავშირდა ერთი ორგანიზაცია, ევროპული ორგანიზაცია, სახელი არ მახსოვს, მაგრამ ამ ფერნანდომ შეძლების დაგვარად ამიხსნა, რომ ეს ორგანიზაცია მაქსიმალურად ცდილობს, რომ ევროპაში მაქსიმალურად შეამცირონ დაუსაქმებელ უმუშევარ ახალგაზრდათა რაოდენობა. რომ აი მაქსიმალურად მეტი ახალგაზრდა იყოს დასაქმებული და სამსახური ყველას ჰქონდეს რა. ამიტომ ესეო დადიან ქალაქებშიო, პირველ რიგში მოიკრებენ ხოლმე ახალგაზრდებს, რომლებსაც სამსახურები არ აქვთო და უნდათო რომ ჰქონდეთო, მერე რაღაცა ტრენინგებს უტარებენო და სხვადასხვა სფეროში ასაქმებენო რა, კომპანიებთან აქვთო კონტაქტებიო და იმ კომპანიებთან არიან ხაზზე, რომ ვიღაცას რაღაცა ჭირდება, პერსონალი ან ის და
ასაქმებენო რა. ხო და არ ვიცი მე რატო გამომარჩია მაინც და მაინც ამ კაცთან, იმიტომ რომ ყველანი ვისხედით, ნუ უკვე გაკვეთილის პროცესი დასრულებული იყო და ზოგი გადაჩადასავაგებდა რაღაცა, მაგრამ მხოლოდ ჩემთან მოიგანა ეგ რა და მითხრა რომ გადავუღეო და ამ მეილზე დაუკავშირდიო. ძალიან გამიხარდა რა, აი მთელი დღე ვფიქრობდი რომ მეთქი რატო მე და არ ვიცი მგონია რომ რაღაცნაირად გულშემატკივრობს ეგ კაცი ძალიან. ანუ არ ვუცდენ ხოლმე არასოდეს გაკვეთილს. ისეთ გაკვეთილებსაც ყოფილვარ ხოლმე 6-ნი რო ვისხედით და 7-ნი, ეგ ბევრი არის ჩვენთან და ისეთ გაკვეთილებსაც ყოფილვარ 4-ნი რო ვისხედით მხოლოდ და არ ვიცი მე მგონი ეგ დაინახა რომ ანუ მართლა მინდა რომ რაღაცა გავაკეთო ამ ქვეყანაში და მინდა რომ ნაბიჯები ნელ-ნელა გადავდგა და თითქოს აი დამისაფორცა რაღაცნაირად და მომცა ეს. ხო და სიმართლე გითხრათ, კარგად ვერ გავიგე რა არის, ხვალ მივდივარ დილით, მადაც ხო იცით ხა ეგ დოკუმენტი დამჭირდება დიდი ალბათობით და მადაც შეიძლება ტყუილ უბრალოდ მივდივარ. თუმცა მაინც მირჩევნია რომ წავიდე რა, აი მაინც ცდა ბედის მონახევრია ხო ამბობენ ხოლმე და ანუ რა იცი რა ხდება რა, მაინც არ სადარვარ დასასვლელი და ავდგებით და წავალ მანდ. ვნახოთ რა ხდება, არ ვიცი გაცნობითი იქნება, რეგისტრაცია იქნება, უკვე ტრეინინგი იქნება, უნდა გაგვანაწილონ თუ ანუ რა იქნება წარმოდგენა არ მაქვს რა, მაგრამ ვნახოთ. ხვალ მივდივარ მანდ. ავაწავეთ. ესე იგი ამოვედი აქ. მე მეუბნება რომ ამ გაჩერებაზე უნდა დაველოდო 37 ნომერ ავტობუსს. იმედი მაქვს რომ ყველაფერს სწორად ვაკეთებ, დღეს ნამდვილად არ მაწყობს დაკარგვა. გუშინ ისე ძალიან ცხელოდა რომ დღეს ჩავიცვით, ხლად მეთქი არ მინდა გუშინდელივით დავისიცხოთ ხო და დღეს სივა ვიყინები. მოვიდა 37 და ნახეთ, რიგში ვარ ბოლოში. არა და მეგონა რომ სწორად ვიდექი. თურმე აქ უნდა დავმდგარიყავი ამ გაჩერებასთან და მე ვიჯექი იქ. ოკეი, თუ რაღაცა შემდეგისთვის მეცოდინება. აქ ესე უკნიდან ვერ ახვალ ვერც იმ კარში და ვერც ამ კარში აუცილებლად აქ უნდა ახვიდე, რომ ბილეთი აიღო. ანუ დააფიქსირო რა. და შესაბამისად ვერც მოიტყუები, რომ ბილეთს არ აიღებ. რაღაც წინადადებებს ვიმეორებ გზაში, რაც შეიძლება დამჭირდეს იქ მისვლის დროს. ანუ რომ დაველაპარაკო რომ ავუხსნა. მოვედი და ეხლა რა ხდება? აი წავედი რა დავიწყებ ჯერ მაგ ადგილის მოძებნას და მე გავარკვე რა ხდება. კიდე ერთხელ გადავიმეორე რაც უნდა ვთქვა, მე მგონი დავიზეპირე და შევედით. ხო ესეთი შეიძლება ითქვას ბანძიდილა მქონდა, მაგრამ წავედი მაგის მერე დარბაზში ვივარჯიშე. ეხლა გამოვედი და მივდივარ სახლში და აი უბრალოდ ვერ აგიღწევთ. რამხელა სიმშვიდეს და ბედნიერებას გრძნობ. ანუ აი იმდენად დავისვენე თუ რა ვქენი არ ვიცი მენტალურად, რომ ეგეთი რაღაცები გულს ვეღარ მტკენს ესე მგონია. აი არაფერი ზემოქმედება არ იქონია ჩემზე რა. მეღადავები ნახე რა ამინდია. 21 გრადუსია. აი ძალიან სასიამოვნო სითბოა. ძალიან სასიამოვნო მზეა. მივდივარ სახლში, ხა რაღაცა გემრიელს გავიმზადებ და შევჭამ. ზებრაზე გზას ვითმობენ. რაღაცნაირად მომინდა ხაჭაპური რა. არ ვიცი მომენატრა თუ რა მოხდა, არ ვიცი. ისე დიდად მოყვარული არ ვარ. ლობიანი უფრო მიყვარს, მაგრამ აი დღეს რაღაცნაირად ხაჭაპური მომინდა და მეთქი მოდი გავაკეთებ. ჯანსაღი ვერსიაც ხო არსებობს. აი აჭარული ხაჭაპურის მსგავსს რო აკეთებენ ხოლმე თუ იცით ხაჭოთი. აი ეგ უნდა გავაკეთო და წეღარ მიყავი მაღაზიაში, ვიყიდე ხაჭო, ვიყიდე ყველი და კვერცხი სახლში მაქვს. შედარებით უფრო დავალკალორიული ფქვილიც სახლში მაქვს. ამიტომ რომევალ მაგას მოვიმზადებ და ვარჯიშის მერე იდეალური სადილი იქნება. მაგრამ მინდა რომ რაღაცნაირად გზა გაიწევოს სახლამდე მისვლის, იმიტომ რომ იმდენად კარგი ამინდია და ისეთი სითბოა, აი გაზაფხულის სითბოა. რა ვიცი. თან ეს ჩიტების ჟღურტული მესმის და რაღაცნაირი кайსუნია რა ჰაერში. აი თითქოს გაყვავილებას რო იწყებს ყველაფერი ეგეთი სუნია.
ისეთი კარგი სუნი ვერ არის, როგორიც რამდენიმე კვირაში იქნება კახეთში, ჩემს სოფელში. აი მანდ დგას ხოლმე საოცარი სუნი. გაზაფხულის პერიოდი რო არის და ყველაფერი აყვავებას რო იწყებს. აი ყვავილების სუნიც ხო დგას. აი თითქოს ხეების სუნი კიდე რაღაცნაირი სხვანაირი სპეციფიური სუნია. ეგეც ხო ჰაერში და აი რაღაც საოცრება სუნი დგას ხოლმე და მაგასთან ახლოს ვერ მივა ეს, მაგრამ ანუ ეგეთი შეგრძნება მაქვს რა. ეგეთი მომენტია ახლა აქ უკვე. აქ ხო ადრე დგება გაზაფხული და ძალიან. არ ვიცი გითხარით თუ არა, მაგრამ მე ვარ ქალაქში, სადაც იცის ძალიან ცხელი ზაფხული და ყველა გვაფრთხილებდა ამის შესახებ, რომ აი შეძლებთ მანდ რომ იცხოვროთ, შეძლებთ მანდ რომ გადაურჩეთ ზაფხულს და ჩემთვის პრობლემას ეგ არ წარმოადგენს. დამიჯერეთ, მირჩევნია იყოს ეგეთი ცხელი ზაფხული. ეგ კი არა და მთელი წელი რომ ზაფხული იყოს, ჩემთვის საერთოდ უკეთესი იქნებოდა. აი დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი ეგეთ კლიმატურ პირობებში და ამიტომ ველოდები აბა რას შემოგთავაზებს სევია, რამდენად დაცხება და რამდენად იქნება დისკომფორტი. არა მგონია რომ ვიწუწუნო, მაგრამ ვნახოთ. ესე იგი, პირველ რიგში მიგნებაზე გეტყვით რომ მარტივად მივედი, უბრალოდ საკმაოდ შორს იყო, აი საკმაოდ შორს და ვფიქრობდი რომ მეთქი ახლა თუ სულ აქ უნდა ვიარო ძალიან გამიჭირდება თქო, მაგრამ ოკეი იყო, რა თქმა უნდა ოკეი იყო, აბსოლუტურად ყველაფერი არის ოკეი ახლა. და შევედი სასტუმროში, ბიჭი ადმინისტრატორი ინგლისურადაც საუბრობდა, მაგრამ ეგ მერე გავარკვია, როდესაც ესპანურად ვუთხარი ეს წინადადებები, რაც მილიონჯერ გადავიმეორე მანამდე და უკვე დაზაპირებული მქონდა. ეგრევე მიხვდა, რას ვაუბნებოდი, გადარეკა, გადმორეკა და მითხრა, რომ ჯერ რომ გასაუბრება უნდა შედგესო, რეგისტრაციის პროცესი რო გაიაროთო და გასაუბრებისთვის უნდა გახვიდეო სასტუმროდანო და მარცხენა მხარეს უნდა წახვიდე, სადღაც 100-150 მეტრში დაინახავ, რომ არის რაღაცა ორგანიზაცია არის, მოკლედ და იქ უნდა შეხვდე და იქ მოხდება ეს ყველაფერი და თან მისული ვარ დაახლოებით 20 წუთით ადრე. ვინაიდან შორი იყო, მთავარი დავიჭირე. გამოვედი, ჩვეულებრივ წავედი, დავინახე ერთი გოგონა უკვე იჯდა და მივხვდი, რომ ეგეც მაგამ პაუზა იქნებოდა. მივედი, ვკითხე და ზუსტად იგივეს ელოდებოდა. სანამ მოვიდოდა ეს ადამიანი, ვინც ჩაგვიტარებდა მოკლედ მაგ პრეზენტაციას, მანამდე გამოველაპარაკე ამ გოგონას. აღმოჩნდა, რომ იყო ნიკარაგუადან. იქაც რა თქმა უნდა საუბრობენ ესპანურად, შესაბამისად ეს გოგოც გამართულად საუბრობდა ესპანურად. 2 წელი არისო, რაც ჩამოვედი ესპანეთშიო, ესე მითხრა, დედაჩემიც აქ არისო, მუშაობსო და მასთან წამოვედი საცხოვრებლადო. და კიდე რა მითხრა, ხო, ჩემთვის პრობლემა არ ყოფილა ენაო, იმიტომ რომ იქაც ესე ვსაუბრობთ, უბრალოდ რაღაცა სიტყვებში და ნიშნულობებში არისო განსხვავება, მაგრამ ძალიან მარტივიაო რა. მე დაველოდეთ მოკლედ მოვიდნენ ეს ქალბატონები, უსაყვარლესები იყვნენ ყველა. აი, იცით როგორ არის, აი პროცესს რაღაცნაირად ამარტივებს ის ყველაფერი, რომ ყველა არის ძალიან დადებითად განწყობილი და აი რაღაცა უხეშობა, რაღაცა ცუდი დამოკიდებულება, თვალების გადატრიალება, ცხვირის აბზუება და რაღაცეები, ანუ საერთოდ არ ხდება რა. და რაც არ უნდა მომხდარიყო იმ პროცესში, თითქოს აი არ მეშინოდა რა, მეთქი, ანუ ოკეი, არ გამოვა, ანუ თითქოს აი დისკომფორტს თითქოს არ განიცდი, იმდენად მიმღებლურები არიან ეს ადამიანები რა. მოკლედ შევედით, სიაში ვიყავი ჩვეულებრივ, ანუ ამოიკითხეს ეს სია და გაგვამწვანეს, ვინც ვიყავით ყველანი და დაიწყო პრეზენტაცია. ძალიან რთულად გასაგები იყო ეს პრეზენტაცია, შესაბამისად ჩატი მქონდა ჩართული და ვოისებს ვაგზავნიდი, ამ ქალბატონის ვოისებს ვაგზავნინებდი, ჩატს ვაგზავნიდი და მითარგმნიდა და რაღაცებს ვგებულობდი. რაც გავიგე იყო ის, რომ ახლა არ იწყებოდა ეგ პროგრამა, რაზეც ძალიან გული დამწყდა, თუმცა ჯერ სათხართ. ჯერ პირველ რიგში ეგ გულისწყეთა მქონდა, რომ ახლა არ იწყებოდა, რა თქვეს, რომ იწყებოდა ივნისის შუა რიცხვებიდან და მთავრდებოდა ოქტომბრის ბოლოს, თუ სათხაც ეგრე. და ანუ მე უკვე მინდა რომ აქტიურად ვიმუშაო, არ ვიცი, ჩავერთო ნებისმიერ ამბავში, ნებისმიერი შანსი, რაც გამოჩნდება და ძალიან გული დამწყდა, რომ ივნისი როდის მოვა და ანუ მერე კიდე მაგდენი ხანი რომ ეს კურსი გაგრძელდება და მერე კიდე ალბათ უეჭველი რაღაცა შესარჩევი ეტაპი და რაღაცა რომ დასაქმდე და ოკეი, მე ჯერ სათხარ თურმე. არ ვიცი რატო ჩავთვალე, რომ იმ ფერმითის გარეშე მიმიღებდნენ, აი მთავარი საბუთი რაც არის, მაგრამ ეგ იყო აუცილებელი რა.
და ეგეც ხო არ მქონდა და თან კიდე მხოლოდ ქალაქის მაცხოვრებლებისთვის იყვნენ და ჩვენ ვართ ქალაქის გარეუბანში რა და ეგეც რო ვუთხარი, ეგეც პრობლემა აღმოჩნდა. ეგ ყველაფერი ვუთხარი პრეზენტაციის მერე, ანუ არ ჩავეჭერი, ასე ვთქვათ, პრეზენტაციის პროცესში, სადაც პატარა პრეზენტაცია ჰქონდათ ალბათ 25-30 წუთიანი მაქსიმუმ და მეთქი რო დაასრულებენ, მე დავსვამ კითხვას თქო და რო ვკითხე, უიო, ესო ვერანაირად ვერ გამოვაო, იმიტომ რომ შენ არ გაქვს სოფელი მითიო და თან ეს არისო ქალაქის მაცხოვრებლებისთვისო რა. მე შემიყვარეს რაღაცა ოთახში ერთ ქალს დაუძახეს უბრალოდ, იმიტომ რომ ის უკეთესად აგიხსნისო და თან ნახავსო რაიმე შანსი თუ არსებობსო იმისთვისო რომ დაგეხმაროთო. ეს ქალი შემოვიდა, გამიყვანა სხვა ოთახში, იმიტომ რომ ნუ იქ ჩავეხსენი მაგ სიტუაციას, იმიტომ რომ არაფერი არ გამოვიდოდა და ეს ქალი ამ ქალმა გამიყვანა და რაღაცას მიხსნიდა და ვერ ვიგებდი. ვუთხარი რომ მეთქი ბიძაშვილი მყავს, მეთქი პატას ბიძაშვილზე ვუთხარი მაიკოზე და დაურეკავ. მეთქი და იქნებ მას გაისაუბროთ თქო. რო დაურეკა მაიკოს, ზუსტად იგივე რაღაცები ვუთხრა, რაც მანამდე მითხრეს საკლასო ოთახში, რომ ანუ ფერმითი გჭირდება და ქალაქის მაცხოვრებელი უნდა იყო. ხო და ანუ ეგენი ყველაფერი გავიგებ, მე მეგონა რომ მეთქი რაიმე სხვა შესაძლებლობა ხო არ არსებობს და ეს ქალი ხო არ ეძებს თქო, მაგრამ ანუ ფიზიკურად ვერაფერს ვერ მოძებნიდა, იმიტომ რომ შესაძლებლობა ამ ეტაპზე არ არსებობს. მაგ დოკუმენტის garaშე და აი ესე წამოვედი, მაგრამ აი რო გითხრათ რომ ძალიან გული დამწყდა და რაღაც. ხო, უბრალოდ იმ მომენტში მქონდა ეგ რა. თორე ანუ ხო ვიცი რა, რომ ეგ დაახლოებით ეგრე იქნებოდა და უბრალოდ აი ჩემი ხასიათი არ გამიშვებდა, რომ არ წავსულიყავ, იმიტომ რომ მასწავლებელმა მიმითითა ვუთხარი, რომ ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის თქო და აუცილებლად ვნახავ რა შემიძლია რომ გავაკეთო ამ შანსით მეთქი და ანუ აუცილებლად უნდა წავსულიყავი, აუცილებლად უნდა მენახა და დღეს მაგალითად ბევრად უფრო მშვიდად დამეძინება, ვიდრე დღეს რომ მეთქვა დილით, რომ აუ რისთვის ავდგე ადრე, ხო ვიცი რაც მოხდება და მაინც არ წავალ, ანუ არ შემიძლია, უნდა წავსულიყავი, უნდა მენახა, თუნდაც ეგ უბანი, რომელიც იყო ძალიან შორს ქალაქიდან, უნდა მენახა, ანუ რაღაცა ახალი ვნახე, ახალ ნომერ ავტობუსში ვიჯექი, ბილეთი მე თვითონ ავიღე, ანუ ახალი გამოცდილება რაც არის და ახალი რაც მოხდება, ყველაფერი მინდა. იმიტომ რომ, ანუ რაც უფრო მე რაღაცას მოედები, მით უფრო კარგად წავა საქმე. ხო და ანუ თუნდაც ვიცოდე ხოლმე რომ ეგრე უშანსოდ ვარ რაღაცა სიტუაციაში, მაინც იგივეს გავაკეთებ ხოლმე და მაინც წავალ და მაინც ვნახავ. არა უშავს ის 2 წუთიანი იმედგაცრუება თუ მექნება. საბოლოო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღის. ეხლა მიველაგებ ცოტა ოთახს, იმიტომ რომ დილით ისევ იგივენაირად მოხდა და გიჟებივით გავცივდით და მე გავაკეთებ ხაჭაპურს. დღეს ისევ ძალიან კარგი ამინდი გვაქვს და გამოვედით კიდევ ერთხელ ქალაქის სანახავად. ეს ადგილი უკვე ვიცით, მე მგონი ვლოგშიც გადავიღე, წვიმიანი ამინდი იყო აქ რომ მოვედით პირველად და დღეს უკვე მზიან ამინდშიც მოვინახოთ. უბრალოდ ის ფორთახლები აღარ არის, სულ ჩამოგრეფილია. რიგს შეხედეთ, გთხოვთ. ვაიმე. თან აი ისე აჭერს მზე. რომ ვინანე რომ მეც პატასავით მოკლემკავიანი არ ჩავიცვი, მაგრად ცხელა. აბა თუ გეცნობათ, ეს ის პარკია, მაშინ რომ მოვედით და უამინდობის გამო რო დაგხვდა დაკეტილი და ვერ ვნახეთ. დღეს რა თქმა უნდა ღია დაგხვდებოდა, იმიტომ რომ გადასარევი ამინდებია. ბოლო რამდენიმე კვირაა და ისეთი ლამაზია. ისეთი კაი ბუნებაა, ისეთი სასიამოვნოა, რომ რა ვიცი, ხა ვისაირნებთ და დავათვალიერებთ. ეს ადგილი არ მახსოვს ნახეთ თუ არა. აქვე შემოვიდოდით, რას მაშინ ხარი იყო და არ გუშვებდნენ. მაშინ ესეც არ გვინახავს. იმიტომ რომ ჯერ კიდე მაგ პარკში ვართ. ნახეთ რა ლამაზ ადგილას მოვედით. ანუ ზუსტად ცენტრში ვართ რა. საოცარი სუნი დგას და ვერ ვიგებთ რისი სუნია, ან ამ ხეების, ან ეს ყვავილია რაღაცნაირი თეთრი პატარა თავები აქვს, მაგრამ მაგასთან მივედი ახლოს დავყნოსე და მაგის სუნი არ არის და სავარაუდოდ ამ ხის სუნია. ვაიმე რა ლამაზი ადგილია. ძალიან ბევრი ტურისტია დღეს. დაიწყო სეზონი, გამოვიდა ამინდები და ვინაიდან ზაფხული იქნება ძალიან ცხელი, ამიტომ ამ ეტაპიდან უკვე იწყებს ეს ხალხი
სევილიის მონახულებას, რომ აი ზაფხულში ხო ხდებით, ძალიან სიცხე რო იქნება, დისკომფორტია და ეხლა იდეალურია რა. ეგრე გაუსაძლისი სიცხე არ არის. ჩრდილში კარგი ტემპერატურაა და თან ეს მზეც ძალიან სასიამოვნოა. ნახეთ, რამდენი ხალხია. შუა გზაზე რო დგას თან. სულ ეს იყო მეგობრებო დღეისათვის. მადლობა რომ მიყურეთ. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვინც ჯერ კიდევ არ ხართ გამომწერები და რა ვიცი, მადლობა რომ გულშემატკივრობთ. მადლობა ყველაფრისთვის. მომავალ შეხვედრამდე.